დღეს არის სოციალური მედიის დღე, საერთაშორისო დღესასწაულია. ამდღეს იდეის სულის ჩამდგმელი არის საერთაშორისო სოციალური მედიის პორტალი mashup.com-ი და მათი იდეა აიტაცეს მსოფლიოს 600 ქალაქში. ამ 600 ქალაქში შედის თბილისი. ჩვენი სპონსორი არის Singular ჯგუფი, რომლის გარეშეც ეს ყველაფერი არ მოხდებოდა და ვერ შევიკრიბებოდით და ასევე ხარდაჭერი ფაცმინის პარკი, რომელმაც გამოგვიყვეს ჩვენი ამფითეატრი. და მე ვარ ორგანიზატორი ბლოგიდან Sweet Genie. იდეა მომეწოდა აქ ერთ-ერთმა ქართულმა ბლოგერმა გაბო, რომელიც ბლოგავს გაბოჯიზე და თუმცა ან თვითონ თავარი იდეა იყო mashup.com-ის, მაგრამ დღეს ეს წრება აქ დაახლოებით 150-მდე ადამიანს. და ჩვენ პრეზენტაციის თემა შეეხებოდა პირველ სოციალურ ქსელებს მოვიხილეთ. პირველი ჩატებიდან დაწყებული თანამედროვე ტიპის სოციალური ქსელებიდან დამთავრებული ყველა ტიპის ის სოციალური საშუალება, რომელსაც ყოველდღიური ჩვენი ცხოვრების ნაწილია და მათ გარეშე თითქმის არ წარმოგვიდგენია, რომ ინფორმაცია მივიღოთ და არის ჩვენთვის ეს ქსელები, როგორც ინფორმაციის ჭიმებების, ასევე მისი დასვლის ერთგვარი საშუალება. პრეზენტაცია იყო გაკეთებული RSS-ზე და Google Meet-ზე. ამის გამო მიზეზ გახდა ის, რომ ქართული ტენდენციებში ბევრმა არის ეს მათი მნიშვნელობა და გამოყენება. და იმედი მაქვს დღევანდელი დღის და პრეზენტაციის შემდეგ ერთი ადამიანი მაინც გადაწყვეტს RSS-ის გამოყენებას და რაღაც შედეგი გამოიღებს ჩემი ეს პრეზენტაცია. მედია ბანკი იქნება საინფორმაციო პორტალი საქართველოში. მიზანი არის ის, რომ ნეგატიური ინფორმაცია, რაც არის საქართველოსი, აი ომი და სხვა მიდურებები, ის ჩანაცვლდეს რაც შეიძლება პოზიტიური ინფორმაციით. და იქნება ფოტო, ვიდეო და ტექსტური მასალა საქართველოში. ან როდის შეიქმნა? სულ არის 10 დღე. და ჯერ არის ჩაშვებული ტექსტური რეჟიმში. ძალიან მალე გავხვდებით სრული დაწყვეტით. ჯერჯერობით მხოლოდ სურათები არის, მე არის მე იქნება ვიდეო, ბლოგი უკვე დავამატეთ, სადაც უკვე ტექსტური მასალაა შევა და იქნება როგორც ისეთი საინფორმაციო პორტალი საქართველოს. სხვადასხვა ენებზე გვინდა რომ იყოს ტექსტური ინფორმაცია. ნუ პრიორიტეტი ჯერჯერობით იყო გარჩეული რუსული და ინგლისური. ეს არ გვინდა რომ იყოს რაღაც ენციკლოპედიური ინფორმაცია, უფრო აი სახალისო როგორც ბლოგს შეეფერება. ანუ უშუალო და არამოსაწყენ ხალხის კორპორატიული ბლოგი, როგორც გვეთან პრეზენტაციას ნახავთ, საზომისნა გაზოს გაცრებით მეტ საშუალებას, თქვათ ინტეგრირება მოახდინო სოციალურ მედია სივრცეში, რომელიც არის ძალიან დიდი სიკეთის მოტანი და ეს არის ძალიან კარგი საინფორმაციო ინსტრუმენტი. ანუ შენ იმკვიდრებ თავს და მიზანმიმართულად მუშაობ აი ამ სეგმენტზე, რომელიც ძალიან ფართოა და კიდევ უფრო გაფართოვდება ახლოს მომავალში დარწმუნებული ვარ. ანუ ეს არის შენი საინფორმაციო ინსტრუმენტი. კარგი კორპორატიული ბლოგი, ჩემი გაგებით, ის არის, რომელსაც თავის მომხმარებელთან გულწრფელი და ღია ურთიერთობა აქვს. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბლოგი გაძლევს პრეზენტირების ძალიან კარგ საშუალებებს. ამ შენ შეგიძლია პროდუქტის პრეზენტირებისთვის გამოიყენო როგორც ფოტო, ასევე ტექსტუალური და ასევე ვიდეო მასალა და უფრო მრავლის მეტყველი გახადო პროდუქტის წარდგენა, ვიდრე შეიძლება თქვა რაიმე საგაზეთო სტატიით ან თქვა რაღაც სხვა სახის საინფორმაციო საშუალებით. კულტო ასაზრისით ლოგი შექმნა რანათარ არის სექტორი, მაგრამ აქ გასათვალისწინებელია დიზაინი, თქვათ, ანუ ლოგიკური უნდა იყოს დიზაინი და შესაბამებად იმ პროდუქტს, რომელსაც ჩვენ მუშაობთ, ხო? და თქვათ, იცოდე, როგორ ესაუბრო იმ ადამიანებს, რომლებიც კითხულობენ შენს ბლოგს და რაც ძალიან საუბრში საინტერესოდ მიაწოდო ინფორმაცია. ახალი ის მივიღეთ რომ გავიცანით თიგვის ყველა ბლოგერი უკვე ვინც არის, იმიტომ რომ აქტიური ბლოგერები აქ იქნება ყველანი. მოვისმინეთ 4 საინტერესო ლექცია, რაც დაგეხმარება ამის შემდეგ ბლოგის პიარში და უფრო გავრცელებაში და ინფორმაციის სვლაში. ძალიან ოპტიმალური შეფოთრა იყო დღეს, იმიტომ რომ ბევრად უფრო გამოცდილ ბლოგერებმა ისაუბრეს იმ ტექნოლოგიების შესახებ, რით შეიძლება უფრო პოპულარული გახადო შენი ბლოგი. ახალი როგორც ყოველ სერვერი ვერ გავიკეთე, ძალიან ბევრი ხალხი ნახე კი არა და ადამიანები და ცოტათი გავერთე და ძალიან ყოფილი ვარ მაგის გამო. დღეს ის პრეზენტაცია მომწონა განს საბუთებით. ანუ ტვიტერზე რაღაცები ნაკერს, რაღაცა თავიცოდი და შეესწამინა რომ ის ბიჭკა ჩაიწეს, მაგრამ მანამდე სხვა წაკითხული ბიჭთა თასტუტორი არ და შეფოთ საინტერესო იყო ესეც. არ მოეწონა.